მოგწონს? არ ჩანს აქედან, მაგრამ კარგი უნდა იყოს. კარგია, კარგი გვენდე. გილოცავ გიორგი. გილოცავ. უკვე ახალი სტატუსი გაქვს საქართველოს საუკეთესო ფეხბურთელი. ჩვენ ჟურნალისტთა კორპუსი, სპორტულ ჟურნალისტთა კორპუსის უმრავლესობამ შენ მოგცა ხმა და აბა გვითხარი შენი გრძნობები, განცდები, ემოციები. გაიხარეთ. არ ველოდებოდი და ძალიან გამიხარდა. მადლობა ყველას და რა ვიცი. გამიხარდა, კარგი სეზონი მქონდა და მიხარია რომ დამიფასდა. პრინციპში ტრადიციულ კითხვას უკვე უპასუხე, უნდა მეკითხა რომ ელოდი თუ არა ესეთ გამარჯვებას თქოდა. გვითხარი რომ არ ელოდებოდი თურმე. კი, არ ველოდებოდ და გამიხარდა. კიდე მეორე კითხვასაც დაგესვამ ბარემ ჩვენსაც ტრადიციულ შანტვეს რო გვეკითხა შენ რო ყოფილიყავი სპორტული ჟურნალისტი ვის დაასახელებდი წინა სეზონის საუკეთესო ფეხბურთელად სამეულს ხვიჩასაც კარგი სეზონი ჰქონდა და იბე რა ვიცი საბალობჯანიძესაც კარგი სეზონი ჰქონდა ალბათ გურამ კაშია ლორია ალბათ ჰქონდა კარგი სეზონი და ალენ ხუჩას ალბათ და ლობჟანიძეს. კი. ხუჩა წინა სეზონის საუკეთესო იყო უკვე და ეხლაც ისე დაიწყო ესეთი რიხით ეს სეზონი რომ რა ვიცი ესე თუ გააგრძელა ვეჭობ რომ ოქროს ბურთის ის იქნება. კანდიდატი იქნება. ვერ ფაქტას.